ყველას ქონია შემთხვევა, როცა რაიმე მიზანი დაგვისახავს, მაგრამ საკმარისად მოტივირებულნი არ ვიყავით, რომ მისთვის მიგვეღწია. ზოგი ადამიანისთვის ეს დიეტის დაცვა და ვარჯიშია, სხვებისთვის ბიზნესის დაწყება და მისი განვითარება. მოკლედ, რაც არ უნდა იყოს, ყველას ქონია მიზანი, რომლის შესრულებაც ვერ შევძელით და ამის მიზეზად არასაკმარის მოტივაციას ვასახელებთ. ამ ვიდეოში ვისაუბრებ ხუთ გასაღებზე, რომლებიც მოგცემენ მოტივაციას და დაგვეხმარებიან მეტის მიღწევაში. პირველი გასაღები. შენ არ უნდა დაეხმო მოტივაციას, იმიტომ რომ მოტივაცია წარმავალია. ერთ დღეს ვარჯიშის ხასიათზე ხარ, მეორეზე კი არა. შენს მიზნებზე მუშაობა ყოველთვის სასიამოვნო არ არის. ამიტომ მოტივაციის არ ქონის დროს ჩვენ დაგვჭირდება ნებისყოფა. ნებისყოფა მუშაობს როგორც კუნთი და ის შეიძლება გადაგეღალოს. შესაძლოა დილით თავი აარიდო არაჯანსაღი საკვების ჭამას. მთელი დღის განმავლობაში ნებისყოფის გამოყენებით მიიღოს სწორი გადაწყვეტილებები, მაგრამ საღამოს მთლიანად მიეძალო მავნე საჭმელს. თუ გინდა რომ შეინარჩუნო ნებისყოფა, თავი აარიდე ერთდროულად ბევრი ცდუნების დაგროვებას. კარგი ამბავი ის არის, რომ ნებისყოფა კუნთის მსგავსად განმეორებადი გამოყენებისას ძლიერდება, თუმცა შესვენების აღებაც საჭიროა. მაგალითად, ყოველ დილით ერთსა და იმავე დროს ადგომა და ცივი აბაზანის მიღება რადიკალურად გააუმჯობესებს შენს ნებისყოფას. მეორე. გააცნობიერე, რომ შენი ყოველი გადაწყვეტილების მიღების შემდეგ შენი ნებისყოფა ეტაპობრივად მცირდება. მნიშვნელობა არ აქვს არჩევანს აკეთებ ჩინურსა და იტალიურ კერძებს შორის, თუ კარიერის შეცვლაზე ფიქრობ. რაც უფრო მეტ დროს ხარჯავ გადაწყვეტილების მიღებაზე, დიდსა თუ პატარაზე, მით მეტ ნებისყოფის ენერგიას სლი. ამიტომ კარგი იქნება, რომ შენი ნებისყოფისთვის ავტომატურ რეჟიმში სწრაფად მიიღო გადაწყვეტილებები. ამიტომ შემდეგზე, როცა ვერ წყვეტ თუ რა ჩაიცვა ან რა ჭამო, აირჩიე პირველი ვარიანტი და შემოინახე ნებისყოფა მნიშვნელოვანი საქმისთვის. მესამე. შეიცვალე გარემო, რათა არ დაგჭირდეს ნებისყოფის გამოყენება. თუ გინდა რომ ფორმაში ჩადგე, ჩაეწერე სავარჯიშო დარბაში, რომელიც შენსახთან ახლოსაა და არა ერთი საათი სავალზე. თუ გინდა რომ იყო უფრო მეტად პროდუქტიული, ამოშალე ტელეფონიდან ის აპლიკაციები, რომლებსაც აკვიატებულად ამოწმებ. რაც უფრო ნაკლებს იყოყმანებ, მით უკეთესი იქნება შენთვის. ძალიან კარგი იქნება იმ მეგობრებთან დროის გატარება, რომლებთაც მსგავსი მიზნები აქვთ. ამით ცდუნებებს ნაკლებად აუყვები და მეტად მოტივირებული იქნები. მეოთხე. წინასწარ განსაზღვრე და ჩამოუყალიბე შენს თავს წესები. მაგალითად, წინასწარ დაგეგმე, რომ დღეში ნახევარი საათით უყურებს შენ საყვარელ გადაცემას. დღის დანარჩენი ნაწილი კი ტელევიზორი გამართული გეკნება. ასე უფრო მარტივად შეასრულებს შენი თავისთვის მიცემულ პირობებს. მეხუთე. გამოიყენე შთაგონება წინსვლისთვის. მაგალითად, როცა გაგიჩნდება ბიზნეს იდეა, ეტაპობრივად დაიწყე მისი განხორციელება. შეადგინე ცხრილი, თუ რომელ დღეებში იმუშავებ ამ იდეაზე. შენს ამ საქმიანობაში სხვა ადამიანების ჩართვა უმნიშვნელოვანესია. იმიტომ რომ, როცა დილით გაიღვიძებ და გეცოდინება, რომ ვიღაც შენზე იმედებს ამყარებს, მუშაობის უფრო დიდი მოტივაცია გექნება. ეს არის ხუთი გზა, რომელთა მეშვეობითაც აიმაღლებ მოტივაციას და გაიძლიერებ ნებისყოფას. ძალიან დიდი მადლობა, რომ ბოლომდე უყურეთ ამ ვიდეოს. მინდა გთხოვოთ ახლა სამი რაღაცა. პირველ რიგში, რომ დაალაიქოთ ეს ვიდეო, ასე მეტი ხალხი ნახულობს ამ კონტენტს. მეორე რიგში, რომ გამოიწეროთ ეს არხი და მესამე და ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ მე მჭირდება თქვენი დახმარება. მარტო ვერ ვასწავლი საქართველოს თვითგამვითარებას, ამიტომ დიდი თხოვნა მექნება, რომ ეს არხი გაუზიაროთ თქვენ ერთ მეგობარს მაინც. და მოდი ერთად ვასწავლოთ საქართველოს.